ერთ-ერთი შეკითხვა, რომელსაც უნდა მოელოდეთ გასაუბრებაზე წასვლისას, არის როგორია თქვენი მოლოდინი ანაზღაურებასთან დაკავშირებით. ანუ ბევრი ორგანიზაცია და ბევრი პროფესიონალი, ბევრი მენეჯერი გასაუბრებისას ეკითხება კანდიდატს მის მოლოდინს ანაზღაურებასთან დაკავშირებით. და ძალიან ხშირად, მოკლედ, ჩივიან ამაზე შედარებით დამწყები სპეციალისტებიც და გამოცდილებიც, რომ ესე იგი შარში ვართ, როგორ უნდა უპასუხოთ ამ შეკითხვას. დილემა არის ესეთი, ესე იგი, რომ ადამიანი ფიქრობს, რომ თუ ძალიან ძვირს მოვითხოვ, შეიძლება შევიმცირო ალბათობა, რომ ამიყვანონ, ანუ აღარ ამიყვანონ, იმიტომ რომ ეძვიროთ ჩემი ხელფასი და თუ იაფს მოვითხოვ, მაშინ შეიძლება ამიყვანონ, მაგრამ აი ამ პატარა ხელფასით მომიწევს დაწყება მუშაობის და მერე გრძელვადიანი პრობლემა შემექმნება.